ლურჯი მოცვის მწარმოებელი კომპანია ჯორჯიან ბლუს ფინანსური დირექტორი თათა გაფრინდაშვილი აცხადებს, რომ მიმდინარე წელს მოსავლიანობის დაახლოებით 20%-ით ზრდას გეგმავენ. მისივე თქმით, გასულ წელს ჯორჯიან ბლუმ 120 ტონა ლურჯი მოცვის მოსავალი მიიღო, ხოლო წელს 150 ტონამდე ლურჯი მოცვის მიღებას ელოდებიან. მოყვანილი მოცვის უმეტესი ნაწილი ექსპორტზე გავა. საექსპორტო ბაზრები კი რუსეთი, არაბთა გაერთიანებული საამიროები და ევროპა იქნება. თუმცა თათა გაფრინდაშვილის თქმით, ევროპის ბაზარზე პროდუქციის ექსპორტირება შორი მანძილისა და მალფუჭებადი პროდუქციის შემთხვევაში რთულია. რაც შეეხება წლევანდელ ფასებს, ჯორჯიან ბლუს ფინანსური დირექტორი ამბობს, რომ ამაზე საუბარი ჯერ რთულია, რადგან მოსავლის აღება ახლა დაიწყო, ხოლო როდესაც მოცვის აღება შუა ფაზაში შევა, მისი გასაყიდი ღირებულების თქმა შესაძლებელი გახდება. შეგახსენებთ, საქართველოში მოცვის მოსავლის აღება ივნისიდან იწყება და აგვისტოს ბოლომდე გრძელდება. აღსანიშნავია, რომ 2023 წლის პირველ 4 თვეში საქართველოდან ექსპორტზე 26.17 ტონა მოცვი გავიდა. ამ რიცხვმა 2022 წლის ანალოგიურ პერიოდში 11.6 ტონა შეადგინა. სასტუმრო ამბასადორი თბილისი მარტში მომხდარი ხანძრის მიუხედავად მუშაობას და სტუმრების მიღებას ჩვეულ რიტმში აგრძელებს. მიმდინარე წლის ბოლოსთვის დაგეგმილია სასტუმროს ძველი ფლიგელის მეოთხე სართულზე ხანძრის შედეგად დამწორი რესტორნის მოზაიკოს გახსნაც. ამ ეტაპისთვის თითქმის დასრულებულია ფლიგელის დამწორი ნაწილის დემონტაჟი, რასაც შესაბამისი პროცედურების დაცვით, შენობის აღდგენითი და შემდეგ შიდა მოსაპირკეთებელი სამუშაოები მოჰყვება. რესტორანი, რომელიც ამბასადორი თბილისის მეოთხე სართულზე გაიხსნება, სტუმრებს განახლებული დახვეწილი და თანამედროვე დიზაინითა და ევროპული ქართული კერძების ფიუჟენით უმასპინძლებს. პროექტის მიხედვით მოზაიკოს ექნება ღია საზაფხულო ტერასაც. რესტორნის ხელახალი გახსნის შემდეგ თავის ტრადიციულ ადგილს თბილისში საუკეთესო სუშის სახელი ცნობილი მოზაიკოს სუშიც დაუბრუნდება. მანამდე კი მისი დაგემოვნება ამბასადორი თბილისის პირველ სართულზე მდებარე რესტორანში, ეითი კიჩენში არის შესაძლებელი. მოზაიკოს აღდგენითი სამუშაოების პარალელურად დამატებით მოხდება სასტუმროს ძველი ფლიგელის 10 ნომრის სრულად განახლება, რემონტი და აღჭურვა. ბათუმის ბულვარში აგროჰაბის პავილიონები გაიხსნა. როგორც BMG-ს აგროჰაბის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერმა ირინა ონაშულმა განუცხადა, ბათუმის ბულვარში სულ 3 პავილიონია განთავსებული და სეზონის ბოლომდე მოემსახურება მომხმარებელს. მოთხოვნა იყო მომხმარებლის მხრიდან, რომ სანაპიროდან ამოსულმა შეძლოს და ბულვარში დააგემოვნოს ჯანსაღი პროდუქცია. 3 პავილიონი გვაქვს სულ და იქ მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს წასახემსებელი, მათ შორის სენდვიჩები, ჰოთდოგები, ტკბილეული, აგროჰაბის მიერ წარმოებული გლიასე და ნაყინი, რომელიც 100% ნატურალური რძით არის დამზადებული, განაცხადა ირინა ონაშულმა. მისი განმარტებით აგროჰაბის პავილიონებში პროდუქცია ზუსტად იგივე ფასს იღებს, რაც ჩვეულებრივ დიდ ფილიალებში. ფიშმარკეტის მაღაზიაში ადგილობრივი თევზის წილი მხოლოდ 10%-ია, ხოლო 90% იმპორტირებული. კომპანიის საოპერაციო სამსახურის ხელმძღვანელი კონსტანტინე რევია აღნიშნავს, რომ მათი სურვილი ჰქონდათ ადგილობრივი თევზის ფართო ასორტიმენტი დიდია, თუმცა შავ ზღვაში ქაოტურ თევზჭერასთან დაკავშირებული პრობლემების, ასევე შესაბამისი ინფრასტრუქტურის არარსებობის და არასტაბილური ადგილობრივი მომწოდებლის გამო ეს უჭერთ. ფიშმარკეტის თევზის მაღაზია 2017 წელს გაიხსნა, სადაც 100-ზე მეტი დასახელების როგორც ადგილობრივი, ასევე იმპორტირებული თევზი შედის. კომპანია პროდუქციას ხორეკას ტორს თავაზობს. ფიშმარკეტის მაღაზიაში იმპორტირებული 1 კილოგრამი თევზის ფასი 25 ლარიდან 200 ლარამდე მერყეობს. ადგილობრივის ღირებულება კი 17-დან 150 ლარამდეა. 2023 წელს 4 თვეში საქართველომ ახალი ან გაცივებული 67.91 ტონა თევზის პროდუქციის ექსპორტიდან 1014 მილიონი აშშ დოლარის შემოსავალი მიიღო. წინა წლის ანალოგიურ პერიოდში კი 158 ტონა პროდუქტის უცხოეთში გაყიდვიდან 246000 აშშ დოლარი. Support Georgia ასე ქვია წყლის დაფების პირველ ონლაინ მაღაზიას, რომელიც ბაზარზე სულ რაღაც 3 თვის წინ გამოჩნდა და მომხმარებლების ყურადღება მალევე მიიქცია. როგორც კომპანიის დამფუძნებელი ზვიად ბარათელი BMG-სთან საუბრისას ყვება, აქამდე საქართველოში წყლის დაფების მხოლოდ გაქირავების სერვისი არსებობდა. მოთხოვნა კი დიდი იყო. ამიტომ საჭიროების დანახვის შემდეგ ამ პროდუქტის იმპორტირება გადაწყვიტეს. ეს პროდუქტი, რასაც ჩვენ ყიდით და ჩამოგაქვს, არის საკმაოდ ახალი საქართველოში. აქამდე მხოლოდ იყო გაქირავების სერვისი ტბებზე, თბილისის ზღვაზე და ასე შემდეგ. ჩვენ კი გადავწყვიტეთ, რომ იმპორტი გავახორციელოთ და დაინტერესებულ პირებს მივყიდოთ. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ პროდუქტის პირველი იმპორტიორები ვართ. ამჟამად ვინც გაქირავებაზე მუშაობს, 99% არიან რუსები, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მომხმარებლისთვის პირდაპირ მოგეწოდებინა პროდუქტი. ეს არის სერფინგის დაფის მსგავსი გასაბერი დაფა, საფბუარდ ეწოდება. წყლის დაფა შეგვიძლია ვუწოდოთ. ამით შესაძლებელია, რომ წყნარ წყალზე ჩვეულებრივად ისეინოს მომხმარებელმა, ასევე გასარუჯად და იოგისთვისაც იყენებენ, განაცხადა ზვიად ბარათელმა. ისევე ცნობით, ამჟამად მთავარი გამოწვევა ცნობადობის ნაწილია და ყველაზე ძვირადღირებული მოდელის საფასური 1200 ლარია.